ძალიან კარგია რომ თქვენ გაეცანით სტრატეგიული დოკუმენტს ეკონომიკის უკურ განვითარებასთან დაკავშირებით თუ როგორი უნდა იყოს 2020 წელს საქართველო მაგრამ სამწუხაროა რომ თქვენ მოგწონთ ეს დოკუმენტი რომელშიც ძალიან ბევრი ტყუილია ამ დოკუმენტში მაგალითად წერია რომ 2013 წელს 2020 წელს საქართველოს ეკონომიკა ერთულ მოსახლეზე იქნება $13,000 მარტივი მათემატიკა წელს 12% მომავალ წელს 12% მაინც უნდა გაიზარდოს და ასე ყოველ წელს 12% ეკონომიკა რომ 2020 წელს ამ პარამეტრს მივახციოთ მაგრამ რეალურად იგივე ბიუჯეტში რომელიც წარმოდგენილია მთავრობის მიერ რომელიც ისევ არესრება დღევანდელ ხდომას დაწვრილი არის მხოლოდ 5-6%-იანი ზრდა ამ დოკუმენტში ნათქვამია რომ დღეს საქართველოში უმუშევრობა არის 15% წინა საარქივო თქვენ ამბობთ რომ საქართველოში უმუშევრობა არის 60 რა ვიცი 65% აი მითხარით ეხლა ეს შემცირება რამ გამოიწვია დასაქმდა ამდენი ადამიანი საქართველოში